დედაქალაქის შემდეგ სახელმწიფო უწყებების პიკეტირების მცდელობა რეგიონშიც დაიწყო. სირცხვილის კორიდორის მოწყობა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ალტერნატივას და მოძრაობა გაბედეს წევრებმა დღეს ბათუმის მერიის წინ სცადეს. ადგილზე მობილიზებულ სამართალდამცველებსა და აქციის მონაწილეებს შორის შეხვა შემოყვა იყო. დაპირისპირება ბათუმის მერიის შენობასთან სამართალდამცავებსა და აქციის მონაწილეებს შორის დილით დაიწყო. სამოქალაქო აქტივისტებმა და ოპოზიციამ სირცხვილის კორიდორი უმაღლესი საბჭოს დეპუტატებს მოუწყვეს. კანონმდებლებს რიგ გარეშე სხდომაზე შესასვლელად პოლიციის დახმარება დასჭირდათ. ბატონ წაგვარფი პროპორციული არჩევნები. რასაც წაგვარფი თქვენგანმა დან 20 მილის სისხლით მოპოვებული პროპორციული არჩევნები რატომ წაგვარფი? არავის არაფერი არ წაურთმევია. ყველაფერი კონსტიტუციის და კანონის ფარგლებში ხდება. კონსტიტუცია მოგცა უკვე. ორგანიზაცია ალტერნატივასა და მოძრაობა გაბედეს წევრები ხელისუფლებას ხალხის მოტყუებაში ადანაშაულებენ. მათი განცხადებით ქართულმა ოცნებამ ხალხს იმ თავისუფალი არჩევანის საშუალება წართვა, რასაც არჩევნების პროპორციული წესით ჩატარება გულისხმობს. ყველგან მივაკითხავ თითოეულ დეპუტატს, ვინც მოპარა ქართულ ხალხს პროპორციული არჩევნები, ვინც ამ ქვეყნის განვითარებას უშლის ხელს, ყველას იმ ადამიანს ქართულ ოცნებაში იყოს ჩვეულებრივი დასაქმებულიც კი, რომც იყოს ქართულ ოცნებაში, ყველა შეუქმნით აბსოლუტურად დისკომფორტს. ვითხოვთ პასუხს, თუ რატო წაგვართვა პროპორციული არჩევნები, რატო წაართვა საქართველოს მომავალი და რატომ წამართვა მე, ახალგაზრდა მოქალაქეს არჩევანის უფლება, რომ შევიდეს პარლამენტში ჩემი სახელით ის პირი, ვინც მე მინდა და რამდენი პროცენტითაც ჩემი მხარდამჭერები და ჩემი თანამოაზრეები გვემხრობით ამ ადამიანს. მაინტერესებს რატო გვართმევს მომავალს ეს ხალხი, რომელმაც საერთოდ არ იცის რისთვის არის ხელისუფლების სათავეში მოსული. უმაღლესი საბჭოს ხდომას ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა ბოიკოტის ნიშნად არ დაესწრო. ოპოზიციის შეფასებით იქ სადაც ხალხის ბედი არ ადარდებთ, მათი ადგილიც არ არის. იქ სადაც ხალხის ხმა არის მის, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი ადგილი იქ არ არის. ქართული ოცნების გუნდი უმაღლეს საბჭოში წარმოდგენილი დღეს ემსახურება ერთ ოლიგარქს და არა რეგიონის მოსახლეობას, ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ბოიკოტს უცხადებთ და ვაიძულებთ ხელისუფლებას, რომ შეასრულოს დაპირება პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლასთან დაკავშირებით. მინდა მოუწოდო უმაღლეს საბჭოს დეპუტატებს ქართული ოცნებიდან დათანხმდებიან ბიძინა ივანიშვილის მონობას და მინდა შევახსენონ, რომ ხელისუფლების წყარო არის ხალხი და მათ უნდა შეასრულონ ის, რაც დაპირდნენ ხალხს. ადგილზე მყოფმა ოპოზიციონერმა დეპუტატებმა განაცხადეს, რომ ხელისუფლება ქვეყანას ყოველდღიურად აზარალებს. ნაციონალური მოძრაობა სამთავრობოს ხდომებში მონაწილეობას აღარ აპირებს და სამთავრობო შენობების ბლოკირების გაგრძელებას აანონსებს. 21 ივნის ახალგაზრდების სისხლით მოპოვებული პროპორციული არჩევნები, რომელიც ქართული ოცნებისგან იქნა დაპირებული და ბიძინა ივანიშვილისგან და შემდეგ გადაგდებული, მოუწოდებთ მანამ სანამ ყოველდღიურად აზიანებენ და აზარალებენ ჩვენს ქვეყანას, მიიღონ გადაწყვეტილება დროულად გადავიდნენ პროპორციულ არჩევნებზე. სანამ არ იქნება ეს გადაწყვეტილება მიღებული, ჩვენ არ მივცემთ იმის საშუალებას, რომ ყოველდღიურად მათ მიერ გადადგმული ნაბიჯით დააზიანონ და დააზარალონ ქვეყანა. უმრავლესობის წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ ოპოზიციის ბრალდებებში თავს დამნაშავედ არ გრძნობენ. დავით გაბაიძის თქმით, კონსტიტუციის ცვლილება უმაღლესი საბჭოს პრეროგატივა არაა. მე, დავით გაბაიძე, ეროვნულად და არც უმაღლესი საბჭო არ გძნობს, არც ხათუნაბერიძის წინაშე თავს დამნაშავედ. ხათუნაბერიძე არ არის კონკრეტულად აქ პიროვნების, არც ერგუჯა ბაგრატიონის წინაშე და არც ერთი თქვენი პარტიული აქტივისტის წინაშე. საუბარი გინდათ კიდევ ერთხელ მეორე, მიუხედავად იმისა, რომ დარწმუნებული ვარ, შენ ხათუნაბერიძე არ ხარ ჩემი ამომრჩეველი, მე ვითვლები აჭარის წარმომადგენლად და არა კონკრეტული ჩემი ამომრჩეველი და მე ვალდებული ვარ, რომ დაგელაპარაკო. მე დაგელაპარაკო, ეგეუბნები, რომ რატომ ქნი იმის პირობას, რომ მე დაბკოლების გარეშე ვერ შემოვიდე ან ვერ გამოვიდე. რამდენჯერაც არ უნდა შეიკრიბონ, უმაღლესი საბჭო ეხლა დაჯდება და საქართველოს კონსტიტუციას შეცვლის, როგორ ფიქრობთ თქვენ. მე ვერ მოვისმინე ვერც ერთი არგუმენტი გარდა იმისა, რომ წარმოადგენ კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიას და თავს ვცნობ თუ არა დამნაშავედ. არ ვცნობ დამნაშავედ. აქციის მონაწილეებმა შეძახილებით სხდომიდან გამოსული უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე გააცილეს. ისინი ყოველდღიური აქციებით ხელისუფლებისთვის დისკომფორტის შექმნას და სამთავრობო შენობების პიკეტირების გაგრძელებას აანონსებენ.